პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაციამ ძალიან აქტიურად ჩაიარა. მარტო საშემოდგომო მიღებაზე დარეგისტრირებულია 13000-მდე მსურველი, რაც საგაზაფხულო მიღების შედეგებსაც თუ გავითვალისწინებთ, დაახლოებით 20000-მდე რეგისტრანტი გამოდის 2016 წელს, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და სწორედ იმას გვაჩვენებს, რომ დაინტერესება პროფესიული განათლებით იზრდება. დღეს პროფესიული განათლების მიღების დარეგისტრირებულ მსურველებს შესაძლებლობა აქვთ გამოცხადნენ ტესტირების ცენტრებში და გაიარონ სავარჯიშო ტესტირება. Დღევანდელი ტესტირების პროცესი არ ფასდება. შეუძლიათ მოსინჯონ საკუთარი ძალები, რამდენჯერაც სურთ, იმდენჯერ შეახსონ სხვადასხვა მიმართულების ტესტები და რეალურად მოემზადონ ხვალისათვის. ხვალ არის დანიშნული პროფესიული ტესტირება და ყველა შევახსენებ, რომ აუცილებელი არის პროფესიულ ტესტირებაზე გამოცხადება იმისათვის, რომ ქონდეთ შესაძლებლობა ჩაირიცხონ, გახდნენ პროფესიული სტუდენტები და უფასოდ სახელმწიფო დაფინანსებით მიიღონ პროფესიული განათლება სახელმწიფო საგანმანათლებლო დაწესებულებებში. თუ პროფესიული განათლების მიღების დარეგისტრირებულ მსურველს არ აქვს მიღებული საგამოცდო ბარათი, ის აუცილებლად უნდა გამოცხადდეს დღესვე ან ხვალ დილით, ყველაზე გვიან განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს რესურს ცენტრში, მის მიერ შერჩეულ სასწავლებელში, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საინფორმაციო ცენტრში, ან დაგვიკავშირდეს ცხელ ხაზზე 200-220, იმისათვის, რომ მიიღოს ინფორმაცია. საგამოცდო ბარათის მისაღებად აუცილებელია თან ჰქონდეს პირადობის მოწმობა და საგამოცდო ბარათზე დატანილი არის ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია, თუ რომელ პროფესიული ტესტირების ცენტრში უნდა მივიდეს, რომელ საათზე უნდა მივიდეს და სხვა საჭირო ინფორმაცია.